გამარჯობა მეგობრებო. რა ვქნათ, იცი? მე გამორდე. გამორდე. ეხლა მინდა ჩვენ ორ ნაბიჯში მეგობრებო. იმდენი ხანი ვლოგი აღარ დაგვიდია. სუსხიანი ზამთარი გვეწვია უკვე და ერთნაირად გვაწვია სხვათა შორის, მოდი. თვის. წანჭუკა. პუჩუკა. საერთოდ გახსოვთ მეგობრებო, ეს ვიდეო ჩვენ არხი პირველად დავიწყეთ დაახლოებით შუა ზამთარში ზაფხულში და ეხლა არის შუა ზამთარი ვიყინებით. თან ისე ჩავიცდით ერთმანეთს, რომ არც ვიცოდით, რომ ერთმანეთს ვიცით. ხო, უბრალოდ ესე დაემთხვა. შინ და გვაწვია ერთმანეთის დედები და ფერს დედა გვაწვია. აა შენ ერთნაირი წინდას ერთნაირი გვაწვია. ხო, წინდას ერთნაირი გვაწვია. აი ეს გოგოებიც არ მოგვეწონა და ეხლა მივჯდებით. კოკოებო. კოკოებო! გეპარიჟებით! ნუ მე ძალიან ცუდია. მოგიყვე ახლა გუშინ თოვლი ხო იყო და იცი რა. უი მეგობრებო, გუშინ თოვდა. ხო, იცი რა მაგარი იყო ისე გაჩვენებთ. გაჩვენებთ ეხლა. სხენ თოვლი. თოვლი მაგ. აი ესე თოვდა. მერე გადაიღო. ხო და გუშინ რა მოხდა იცი? ეხლა რაღაცას ვიღებთ. ტრენდზე. ვიღაც კაცი ვარ. მოკლედ მე და ეს ვლოგში გაჩვენებთ მე მეგობრებო რა ტრენდი გადავიღეთ. რაღაცა არ გამოჩნდება. სიცივეა. აი ეხლა გამოჩნდება. ეხლა ხო თქვით რომ მივიდივართ ჯიბეში და აგერ სოფოდან ნუც მოვიდე. მაგრამ ვერ მოვიდნენ. მე სამი ზედა მაცვია, ერთი კურტკი, ამის შინით კიდე ორი ნასკი მაცვია, ერთი ბოტასი მაცვია და ერთი ელასტიკი. მე აქ ერთი ზედა მაცვია. ავეჯით ხუთი ლარით. უი, რა ხუთი კაცი 50. 150 გოგო. ანუ აქ ჯიბე ძალიან ისა ძვირი არის, გვარდი და მაგიტო დავდივართ აქ. რო სიძვირე დავიღოთ ეს კალათი, სამი ცალი დაგვჭირდება. ხო, სამი კალათი ავიღეთ, მაგრამ დიდი ავიღოთ. აქეთ აქ. ავიღოთ ორ-ორი ცალი თუ კიდე ერთი ავიღოთ. სამი აიღე, ხო, ეგრე ჯობია. სამი წავიღოთ. ხო, აი მე მინდა არ ეს იყო, შენ გინდა? კი და ნინო და მაგ ის რომ წაიღოთ ორი ცალი. ბუმი ავიღოთ რა. ეგ წამოიღე. ეს კი, ეს გვეყოფა ორი თვე. მარტო მარტოს არ გვინდა. არა გოგო, აი ეს არის ძალიან მრეელი და კიდე მაგის გვერდით რო არის. აი ეგ. ხო, ეგეც წამოიღე, მთლიანი გვინდა და კიდე ეს მთლიანი წამოიღე. ნუ მაქვს. აუ მარი, მარი. ხო, ეგეც წამოიღე კიდე დიკო. აუ ესენი ხო მინდა ხო გოგოს წავიღოთ. კი, ეგ აი ეს სამი ცალი. კი რა მინდა ეს კოშკები რა დიდი გვინდა. აი ეგ წამოიღე ხუთი ცალი, ხუთი ცალი ეგ და 20 ის. გუს კვერცხი კიდე. გახსნილია შეხედე გახსნილი. აა კი გახსნილია. გახსნილი თოჯინა, თოჯინა. არ გვინდა ბუსკვერცხები. ბუსყვერები. ლარდა 20. ხო. ლარდა 20. ლარდა 20 ღირს და აქ 51. უიჭველი აქ ყიდულობენ. ხო. ბუსკვერცხები. ესეც გვინდა. გო კალათებს მიაქციეთ ყურადღება. კაი, წავედით ახლა ვსო. გვეყოფა მგონი, გვეყოფა ფული. აუ მეც მინდა. გამოვიტანეთ ახლა და წავედით, შო? 4 4. ეს არ მიგვინდა ბავშვებო რა იყო რა დახამებულები ვით იქ წავედით. რიგში ვართ უკვე და ის. მოკლედ ძალიან ბევრი რაღაცა ვიყიდეთ. ჯიაკობს მალე დავაბაროს გაუხსნელი წავიღოთ მაინც რა. აი ეს ამოიღე. გაატოვე. ჯაკობს. ეს 33 თეთრი ნახევარმთელი. ერთი ცალი გოგო. ბოლოს. კი არ გვეძვირება ეხლა ეს ამ სამ რაღაცაში ვთქვათ მეტი ლარი, მაგრამ ანუ სხვებისთვის მაგალითად ზოგადად ძვირი. აუ ის ვიდეოს იღებ, გამორთე. აიმე. კატი. ამომაღებიე. გავიყინე. მეც მცივა. მე ა მე ჩემი კაზელი აქედან გაყიდე მე. ესე რო აგვაცინებ? ფული მარე. ხა შევიდეთ ნამცხვარი უნდა ვიყიდოთ ლიდერ ფუდში. წავადი უკვე. ძალიან გემრიელი იყო. ანუ ძალიან გემრიელი იყო, მაგრამ სამარხო არ იყო და ამიტომ. ანუ ხო, გემრიელად გამიყვარდა, რომ სამარხო არაფერი. ხო, ვარ. გლობ დავოგნებ პროსტა. ხო და რას გეუბნები მარე? რას უხარობ სკოლაში? მეგობრებო, ეხლა ჩვენ ვითამაშეთ, ესე რა ქვია. ქალაქობანა რა. ეხლა გამოვიწვიეთ ვინ არის გამარჯვებული. ეს არის ჩვენი შედეგები. ეს ნინოს ეს ჩემი, ეს სოფოს, ეს ელოს. მეგობრებო, ეხლა ჩვენ მოდი კოკა-კოლას მოგვიტანე. ხუჟო. ერთად გახსოვს მაგით რომ დაგაჯოს. გაჩერდიათ წუთი ვიდის გვირი არ გადავიხდ. უი, გავყვეთ. და ჩემ დამატებით გადავიხადოთ წყაროზე, კაი? წყალი კი მაქვს სახლში. ჩემი დაბადების დღე დღეს სადავიღე? ჩემი ზაფხულში გადავიხადოთ. ზღვაზე. ბიჭი, მდინარეც არა და რიგერაც არა, მართლა. ეხლა მივიდივართ რომ ვიყიდოთ.